David Aghmashenebeli. David Aghmashenebeli mamatsi da Tkuyani meomari iqo. Ertkhel mis mephobis dros ert vaçar kartvel vaçars tavs daesqnen qachagebi da tsartves rats ram khonda. Vaçari lekebis metaurtan მივიდა და დახმარებას თხოვა. მეთაურმა არაფრად ჩააგდო მისი თხოვნა და დაცინვით უთხრა. წადი შენს მეფეს დავითს უთხარი დახმარებაო. დავითს რომ ეს უთხრა ცუდი დღე დაგადგებაო. მეთაურს გაეცინა და თქვა: რას მიზამს დავითი? Me darubandis qarebi ar chamomixnaso. Vaçari dabrunda sakartveloshi da velaperi uambo mepes. Mepem ragatsa moifikra, moefikrebina unda rom imas ch'kva estsavlebina, metaurze ch'kva estsavlebina. Man aset xerxs mimarta. Aşenebina 2000 kidobani da titoshi tito kartveli sheyaragebuli mebrzoleebi chasva. Zogi 1000 mebrzoleebi tsxen vaçrulad chatsva da tsxenze shemosva. Წავიდნენ და როცა დარუბანს მიუახლოვდნენ და დააკაკუნეს კარებზე და უთხრეს: გაგვიღეთ საქონელი, მოგვაქვს გასაყიდადო. ლეკებმა კარი შეუშვეს ქალაქში. Როცა შუაღამე იყო, მებრძოლები, ქართველი მებრძოლები გემბანებიდან ამოვიდნენ და მთელი ქალაქი დაიპყრეს. მეთაურს გასაღებები წაართვეს და რკინის კარები ჩამოხსნეს, რომელიც დარუბანდში შესასვლელ გზას იცავდა. ასე დასაჯა მეფემ მეთაური თავხედობისათვის.